სტერიოტიპიამ ის დამოკიდებულება, რომ ეთნიკური უმცირესობები ყოველთვის სახელისუფლებო პარტიას აძლევენ ხმას და ამის ერთ-ერთი და ყველაზე ნათელი მაგალითი 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები მარნეულსა და ბოლნისში იყო. ის რაიონში კი პარტიის ლიდერებმა სამირა ისმაილოვა წარადგინეს. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რაც მოსახლეობის პრობლემებიდან გამომდინარე, მოვაგვირებთ იმ საკითხებს, რაც იქნება მათთვის საინტერესო. ჩემი ასაკის კეისი ეთნიკური წარმომავლობა მიუღებელი იყო იმ სტერიოტიპებით, რა სტერიოტიპებზეც ხშირად მიგვანიშნებენ, რომ ქალს ეთნიკურ უმცირესობას არ შეუძლია ოპოზიციიდან იყოს წარმოდგენილი და მიუხედავად გაყალბებისა, მიუხედავად ბევრი დაბრკოლებებისა, საბოლოო ჯამში ჩემი შედეგი ბოლნისის მუნიციპალიტეტში საპარლამენტო არჩევნებზე იყო 40%. სროლა ფიზიკური დაპირისპირება მარნეულის 42-ე საარჩევნო უბანზე მას შემდეგ დაიწყო, რაც გაირკვა, რომ უცნობმა პირებმა ხმის მიცემა რამდენჯერმე შეძლეს. მომრჩევლები დილიდან ხედავენ, რომ პროცედურა უსამართლოდ მიმდინარეობს. ერთი ადამიანი ხმას აძლევს 2-ჯერ, 3-ჯერ, რითაც მოსახლეობა უკმაყოფილოა. რატომ არის სტერიოტიპი, რომ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონები ხელისუფლებას უჭერენ მხარს? იმიტომ რომ იქ ადგილზე არსებულ ლიდერებს მეტნაკლებად იცნობენ და გვინდა თუ არ გვინდა, როდესაც არ არსებობს ალტერნატივები, ისინი ავტომატურად ხდებიან მიბმული არსებულ ლიდერებთან. ზოგადად მგონია, რომ პოლიტიკურ პარტიებს რაღაც კონკრეტული სტრატეგიები და გეგმა ეთნიკურ უმცირესობებთან მიმართებით არ აქვთ. სამუდამოდ ჩავაბარეთ წარსულს დრო, როდესაც ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს მეორე ხარისხოვან მოქალაქეებად აღიქვამდა და ისინი მხოლოდ არჩევნებზე ახსენდებოდა. დღეს სახელმწიფო სამოსავალი წერტილი ადამიანია, საქართველოს თითოეული მოქალაქე. პოლიტიკური სუბიექტები ნადირობენ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ სახეებზე და ცდილობენ მათი გამოყენებით მოიპოვონ ელექტორატი, მაგრამ თუ ჩავიხედავთ მათ სტრატეგიაში, თუ ჩავიხედავთ მათ სამოქმედო გეგმაში, არ არის გაწერილი თუ ისინი კონკრეტულად რას თავაზობენ და დარწმუნებულია, რომ დაუსვათ მათ ამის შესახებ კითხვა, შესაბამის პასუხსაც ვერ მივიღებთ. ალბათ გვეტყვიან, რომ ეხლა გვაქვს გადამწყვეტი ბრძოლა და მთავარია ეს ბრძოლა მოვიგოთ და შემდეგ აუცილებლად იქნება ისეთი პროგრამა, ისეთი გეგმა, რომელიც ეთნიკურ უმცირესობებს ნამდვილად ხელს შეუწყობს. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში შეხვედრებს მარნეულში იწყებს. გზნობთ მოსახლეობის დიდ მხარდაჭერას ჩვენი გუნდის მიმართ, დიდ მხარდაჭერას მშვიდობის მიმართ და დარწმუნებული ვარ, რომ მარნეულში დიდი უპირატესობით ჩვენი გუნდი გამოიმარჯვებს. ეთნიკურ უმცირესობებს აქვთ ენობრივი ბარიერი და ხშირად მეზობელი ქვეყნების მასმედიაზე არიან ორიენტირებული და რამდენად სწორ ინფორმაციას იღებენ, ეს კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ არის. ამიტომ ოპოზიციური პარტიების და ზოგადად ყველა პოლიტიკურ სუბიექტს აკისრია პასუხისგებლობა, თუ რამდენად აქტიურად მუშაობენ რეგიონებში, რამდენად ყავთ მათ წარმომადგენლები და სანდო ადამიანები, რომლებიც ეთნიკურ უმცირესობებს ესაუბრებიან, აცნობენ გეგმას, მიზანს, განსაკუთრებით ის სუბიექტები, რომლებიც არ წარმოადგენენ ხელისუფლებას, ბევრად უფრო აქტიურები უნდა იყვნენ, ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობა უნდა მისცენ რეკრუტირების, თუმდაც ეთნიკურ თუ რელიგიურ უმცირესობების წარმომადგენლებს, ანუ ეს უნდა იყოს რეალური პოლიტიკური რეკრუტირება და არა ამ ადამიანების როგორც რესურსის გამოყენება მხოლოდ საარჩევნო პერიოდში. 2024 არჩევნები უნდა იყოს ცრუ დაპირებების გარეშე, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის მხრიდან.